Oui, ça va, pas comme on voit. Mais ça va, tu as un certain nombre de choses, tu as un bâtard de tête. Pas de problème, on a arrêté, mais aussi de base, on a arrêté ce moment. Là, on vient d'aller, qui l'a mis. Je suis intéressé. Je vais prendre ça, tu as un peu de temps. Ça, le film, ça va, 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 Aia se gândește în formatii, cam hilot, visaugot, celot. Eu îl știu, da, zalele mă pot, ce am albot, sam zilita de prioritate, la ineva, că eu și-am trăit și tu când, ca fi te dau să am zis pomii ăștia de sete. Te dimă la vată, nu le că mulțumesc visatvis, urat revizatul visatvis. Mă pic rogro, Când s-a hamțipo, ca dizabil am mișorovat etapa asta, am făcut o vizită istorie și ce nu e, ce gule tau, a tot patru, lovi s-a arătat, iruel, tavi suplar, democratic, la ce ne-a spus, ce nu zimă sau bari. Tata s-a numit cartul s-a zgomot și cu ala Dumnezeu, cu ala Gorci, s-a zgomot că s-au luat democratul, iar ce ne-a spus sistemul ăsta, democratul, la ce ne-a spus, și mă Da, Radhma unda, este un șef, este un atlet pe sistem. Da, te rog să vedem de ce. Arcele lui Soret, Romelis, e clar, Danișului, nu e tot, stau să vorbesc, temi plate uri, te concurent un orian care nu știu ce a dat des. Me romami sunt am, și mi tot mai văd, arunc din ce am gândit la, de ce am zis, este anis. Concepția, arunc din lucrurile, soțelor, serăci, albă, da, e de două, nu știu, tis. Web-ul este un concepție. Ce concepție concepția este Tone, Harski, Heroic Universitet. Sami mi dumam, sami suntem dacă au și revit. Pirioli Romda, Șeiknas, Iset, Institutul Karemu, Roman Helișeu, Scos, Aulebis, Colegi, Harski, Samarlebas, Meuro Rom, Cuen, Zusta, Tavat, Kinat, Gretul de Guli, Kazumis, Indicatorii Bi, Ditice, Cuen, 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 Profesoris, Catedris, Facultăți, Trian Universitetis, Samet Nero, Simți la Urebi, Gauzumot, Там с конкретной механизмом чате будет, чем с концепцией ши. Да, шепнат, триали мотивация профессор Масалов и Бисатвис, и Бисатвис Роман, мат Аймаглун, там я ты, Харис Хирогор, сам с Луклева, сейчас вы, Сасалов и Маркул. Так, с концепцией чате будет, если Арис, университет и Сагара Уртету Бебис, Харис Хис, Амаглеба, Romelis Moisav, ce devine Martul Evin, ce e maximal de neșeri, ce e numărul și universitetii, Chartos, media sivse și media infrastructură și sacartul și urtetul și covela media organizației asta, cultură, centre, tal, spada spa asociației ta urtetul web și de ecos, am dus și eu cu debiti urtetul web, am și eu lăba, au să vă tunare cu memorandum, am bizdonez, sacartul, dați se bule web, am și eu lăbis formatii, როგორც ადგილობრივი მართლობასთან სამხარეო ადმინისტრაციასთან ასევე სამინისტროებთან პარლამენტის დარგობრივ კომიტეტებთან თანამშრომლობა თვითონ მეცნიერების დონეზე ახალაპარაკი საექსპორტო დასკვნები კვლევები შეკვეთილი კვლევები თუ მიწოდებული კვლევები ექსპერტების მონაწილეობა თუნდაც ისეთი პროექტების შექმნაში როგორიც არის მაგალითად კახეთის განვითარების სტრატეგიული გეგმა რომელიც Uite, ce am mai ciupit, mi-ați zis, cu iar șector e fol. Ai în dat doar documente și mâna ți-l opa, profesionale bis, doneze, experte bis, doneze, ești nebat, ugo, lui bis, mi-o deva, nu e tu sau să văd. Ești chiar cu lupa, universitate, s-a făcut supus, dar nu te-a bis, cu ala speroși. Dar lui sau memoriu de bis, doneze, și ești după cachetis, cachetis, se crede, cu ala speroși, dați că buli mediul organizației, vedea, tam tare buli, kerzo, S-a dat un და სხვა organizații, s-a dat un organizații, s-a dat un organizații, s-a dat un organizații, s-a dat un organizații, s-a dat un
ხდეს უნივერსიტეტის შიდა მოწყობის ხარისხის ამაღლება. უნდა კარგად ჩამოყალიბდეს უნივერსიტეტის შიდა სტრუქტურა. აქ მაგ ორი პრიორიტეტი, ერთი არის სამსახურთა რანჟირება და მეორე არის ოპტიმიზაცია. რანჟირება გულისხმობს, რომ ჩვენ შეიძლება გამოვყოთ სამსახურები უნივერსიტეტში, რომლებიც არის სტრატეგიული მნიშვნელობის სამსახურები და სამსახურები, რომლებიც უნივერსიტეტის ნორმალური ფუნქციების უზრუნველყოფას წარმოადგენენ. Da, optimizarea maximalor mukhnivi da martevi sistema iqos samsokhurebis raodenobisa da misi funktsia tanushurebis. Da meotkhe satsvitri akro maksimalurat khariskhali martvi sistema romelis ikneba davqarebuli sul transparentobase gamchirvoloba qela protsesis daqebuli finansuri nakadebi da damtarobuli sarksi kursebis chatvrit qela feri unda iqo transparentobi da suliat gamchirvale nebismeri adamiansatvis არა მარტო სტუდენტებისათვის. მეორე დეცენტრალიზაცია სრული, არა მარტო ფაკულტეტების, რომელიც ისედაც ჩადებული არის მეცნიერების განათლების კონცეფციაში, არამედ კათედრების როლის წარმოწევა და ასე მათი გარკვეული ავტონომიის მინიჭება. და მესამე მომენტი ეს არის კონკურენტუნარიანი სივრცის შექმნა. უნივერსიტეტის შიგნით უნდა იყოს თანამშრომლებს შორის სრული კონკურენტუნარიანი სივრცე დამყარებული მხოლოდ ოფიციალურ ნათელ თამაშის წესებზე. დასაგები. ბატონო ისბა, მე მინდა კითხოთ ამ შეხვედრის შესახებ, რომელიც რამდენიმე პირს დაიმა დემოკრატიულ საქართველოს ცენტრში, ჟურნალისტი მაკამოსიაშვილის ინიციატივით. იგი იყო საკმაოდ მწვავე საუბარი, იგი იყო კანონებით დაპირისპირებულ საქმეთან და საუბარი იყო იმაზე, რომ როდესაც უნივერსიტეტის რექტორი თანამდებობას ტოვებს ახალი კანონის შესაბამისად, უნივერსიტეტის ახალი რექტორი ირჩევა ძველი კანონის შესაბამისად. თქვენ მოდი დავწყოთ იქიდან, თქვენ როგორ თვლით პირადად? რამდენად სამართლიანია, როცა უნივერსიტეტის რექტორს ირჩევს ხუთკაციანი აკადემიური საბჭო და თქვენი რექტორად გახდომის შემთხვევაში თუ დააყენეთ საკითხს, რა აი ამ საკითხში მოხდეს ცვლილება და ბატონო ერეკლე, მე საერთოდ რომ დავიწყებ იქიდან, რომ მე რომ ვიყო კანონმდებელი, ჩემთვის ყველაზე მისაღები იქნებოდა, რომ უნივერსიტეტის რექტორი არჩეული იყოს თანამშრომლ პროფესორების სრული შემადგენლობით. ეს არის ჩემი სუბიექტური ხედვა. რა შეეხება კანონებს, იქ იყო მოსული ჩვენი უნივერსიტეტის იურისტი, მან გააკეთა განმარტება, როგორც იურისტი მიმართავს ყველაფერი ამ კანონერად. ეს საკითხი არის იურიდიული საკითხი, მე ამჯერად არავარ იურისტი, მე უბრალოდ ვარ ერთ-ერთი კანდიდატი, როგორც კი გამოცხადდა კონკურსი. მე შევიდა შეგეძლოთ გასწრებული თავშეხოთ. მე არ ჩავთვალე ამ შეგეძლოს დასწრება შემანერი საჭირო, იმიტომ რომ მე არავარ იურისტი. ეს საკითხი უნდა გაერკვეს იურიდიულ დონეზე, არის შესაბამისი ორგანოები, რახაც გამოცხადებული კონკურსი, მე უბრალოდ ამ ფორმით ამ კანონის საშუალო ღებულო არჩევნებში მონაწილეობას თუ რაიმე შეიძლება და სხვა კანონით იქნება მიღებული არჩევნებში მონაწილეობა, მე შევიღებ იქ მონაწილეობას. კიდევ ერთხელ ვაბობ, ჩემი სუბიექტური ხედვა არის, რომ უჯობესი არის, რომ პროფესორთა სრული შემადგენლობა ირჩევდეს რექტორს. ეხლა რა შეეხება ამ აკადემიურ საბჭოს? მიუხედავად იმისა, რომ აკადემიურ საბჭოში 5 ადამიანი არის, როგორც ჯავახიშვილის საბჭოში იყო 12 ადამიანი და მათაერში იყო რექტორი. თითოეული საბჭოს წევრი არის ფაკულტეტის წარმომადგენელი. და თითოეული წევრი არის არჩეული ფაკულტეტიდან თავის დროზე არჩევნების სიტყვა. მე ვფიქრობ, რომ თითოეული ამ წევრმა უნდა გაითვალისწინოს თავისი ფაკულტეტის პროფესორთა ძირითადი განწყობა. ანუ თუმცა იმისა რომ ხუთი წევრი აძლევს ჩადეჭრებით და თუმცა ძალიან ძნელი იქნება ეს იმ შემთხვევაში, როცა აკადემიური საბჭოს ერთი წევრის მეუღლეა, თქვა რექტორობის კანდიდატი, მეორე წევრის შვილი, მესამე წევრი თვითონ არის რექტორობის კანდიდატი. ამ შემთხვევაში ალბათ ცოტა რთულია, რომ ობიექტური იყოს და არა თქვა სუბიექტური. რაც შეეხება ოჯახის წევრებს, ჩვენ უნივერსიტეტში ვართ ერთმანეთის არა მამა და შვილი, არ მეუღლე, არ დაა ძმა, ჩვენ გვყავდა გარკვეული თავდაპირველი პოზიციები, ხო? მე ვარ ასისტენტ პროფესორი, მომჩემი არის აკადემიის საბჭოს და სრული პროფესორი. და ასე შემდეგ, ხო, სხვა ადამიანი არის თქვა პოზიციაზე ადამიანი, პროლექტორი, მეორე ადამიანი კონკრეტული სიმეუბრე. ფაკულტეტის წარმომადგენელი აკადემიის საბჭოში, რომელიც არის ამ ფაკულტეტმა, ასე რომ აქ არავითარი
თქვათ, კანონის დარღვევა არ არის. მე გაგახსენებ, როდესაც პარლამენტმა არჩია ბატონი დავით უსუფაშვილი პარლამენტის თავმჯდომარედ, გეჭილასი მონაწილეობდა მისი ოჯახის წევრი, ხალხური თეატრი და შეკეთა. აქ არ ვეთ პრობლემა არ იყო. როდესაც ჩვენ მასშტაბებად არჩია. კი ბატონო, მაგრამ კანონი კანონია, ხო, იქ არ წერია, აი 5-ში არ შეიძლება და 150-ში შეიძლება. ასევე როდესაც ჩვენ აუჩენ ბატონ გიორგი მარგუნაშვილი პრეზიდენტად, მან საკუთარ თავს სარწმუნოა თვითონ მისახვა და არა სხვა კანდიდატს და მისი ოჯახის წევრების მასაზრებით. ასე რომ ასეთი რაიმე რომ კანონი გძალავდეს. არა, მე არ შეიძლება გძალავ, შეიძლება პრეზიდენტი. უბრალოდ იმას თქმა უნდა, შეიძლება კურიოზული სიტუაცია მოხდეს, რომ უბრალოდ არ გამოვიდეს რამოდენიმე თვითონ ყველა ოჯახის წევრი მისცეს ხოლმე საკუთარ ოჯახის წევრს სხვა სამსახურთ არა. ჩვენი მე არ ვამტკიცებ და ჩვენი უნივერსიტეტი ში არსებობს ასეთი პრეცედენტი, როდესაც აკადემიური საბჭოს წარმომადგენლობაზე იყიდა კენს ჩვენი ფაკულტეტი ორი კანდიდატი, ქალბატონი ანუ ხიზანიშვილი და ბატონი გივისიბაშვილი და ბატონ გივის ხო დახმის მისცეს უფლება ამ საბჭოს წევრი იყო სიუგოს ქალბატონ ნანულის. ქალბატონ ნანული გამარჯვა და გახდა აკადემიური საბჭოს წევრი, ბატონ გივი საკუთარ თავს ხმარ მისცა მაშინ. ასე რომ ის რომ აუცილებლა საკუთარ თავს ან საკუთარ ოჯახის წევრს უნდა მისცეთმა, ეს არ არის აპრიორი. მე დარწმუნებული ვარ, რომ ესე არ მოხდება, რომ ყველა საკუთარ თავს ოჯახის წევრს მისცემს ხმას. დარწმუნებული ვარ. არის ბატონ ელზბა. თქვენ გამარჯვების შემთხვევაში ამ არჩევნებში თუ გეგმავთ საკადრო ცვლილებებს უნივერსიტეტში და კონკრეტულად რა საკადრო ცვლილებები შეიძლება იყოს ეს დასახელება? საკადრო ცვლილებები უნივერსიტეტში, რა თქმა უნდა, ყველა შემთხვევაში განხორციელდება ნებისმიერ კანდიდატის გამოჩენის შემთხვევაში. ეს უკავშირდება ჩვენთან რეფორმის დაწყებას, რეფორმას მოყვება სერიოზული რესტრუქტურიზაცია სამსახურების. თანდათანობით უნდა გადავიდეთ ტენიურის ინსტიტუტზე. რა თქმა უნდა, ბუნებრივია ამას მოყვება საკადრო ცვლილებები, იმიტომ რომ აუცილებლად უნდა შეიჩეს ადამიანები თუმცა იმ პოზიციაზე, სადაც ისინი ყველაზე კარგად გააღწევენ ფაქტ და რეფორმას შეუწყობენ ხელს. თუმცა ეს არ ხდება თვითმიზანი საკუთო ცვლილება ცვლილებისათვის, ეს უნდა იყოს დასაბუთებული და ყოველი შემთხვევაში იყოს გამართლებული. საკუთო ცვლილებას შეერთ შემთხვევაში არ ხდება მასობრივი ხასიათი, თუმცა ხდება აუცილებელი გადაადგილებები, რასაც ჩვენ საკმე გვიჩვენებს. გასული მოდით თქვენ ძალიან ბევრი საუბრეთ თქვენს პრიორიტეტებზე, თუმცა აუცილებლად უნდა ჩაგვითხოთ სტუდენტური თვითმმართველობასთან დაკავშირებით. როგორც წესი, სტუდენტური თვითმმართველობა აქამდე უნივერსიტეტში ყოველთვის იყო ადმინისტრაციის გარკვეული პოლიტიკური. ანუ ძირითადად თვითმმართველობის ფუნქციები ჰქონდა დაკარგული. და შეთანხმებით თუ რაღაც გარდა არ ესე მუშაობ. აი თქვენი რექტორობის შემთხვევაში რამდენად იქნება თვითმმართველობა თავისუფალი? როგორ მოახერხებთ ამას მეტად თავისუფალი თავისუფლება ჰქონდეთ სტუდენტებს? საერთოდ ერეგლე თვითმმართველობის პრობლემა იდგა საქართველოში, ხო? ადგილობრივი თვითმმართველობაც ასევე იყო ინერტული ქვეყნის კონკრეტის მასშტაბით. გამომდინარე არ იქიდან, რომ დემოკრატიული თამაშის წესები არ არსებობდა. უნივერსიტეტი ერთ-ერთი ნაწილი არის ქვეყნის, რა თქმა უნდა, ავტონომიური, მაგრამ იქაც იგივე პროცესები მიდიოდა. ეს არის ერთ მარტო თელავის უნივერსიტეტი, იგივე შეგვიძლია თქვა ჯავახიშვილის უნივერსიტეტი, იდეის უნივერსიტეტი და ყველა უნივერსიტეტი, ხო? ჩვენ საზოგადოება ეხლა სწავლობს რეალურ დემოკრატიას, თანამედროვე ინერგება დემოკრატიული კულტურა ნებისმიერ სფეროში და აუცილებლად ეს შეიძლება უნივერსიტეტზე. მე ყველაფერს შევისწრები, ყველანაირად სტუდენტებს მიეცეთ მაქსიმალური თავისუფლება, თემატი აზრის გამოცხადვის, უფლებების დაცვის, მაგრამ ამავდროულს გაცნობიერებული ხდება თავისი მოვალეობები. ჩემი რექტორობის შემთხვევაში მე აუცილებლად შეიძლება ახალი სამსახური, რომელიც იქნება სტუდენტულ საქმეთა გასახმებისა და ალუმნის ცენტრი, რომელიც მხოლოდ და მხოლოდ სტუდენტური საქმეებით იქნება დაკავებული. შეიძლებაა ჩვენ სიმბოლურადაც კი შემოვიყოთ ან ამ სამსახურის ხელმძღვანელი იყოს ის რომელიც მეწევი სიმბოლურად ომბუდსმენი
სტუდენტურ საქმეთა, რომელიც ადმინისტრაციასთან ურთიერთობაში, ფაკულტეტების ადმინისტრაციასთან ურთიერთობაში დაიცავს სტუდენტების უფლებებს, სტუდენტების აზრის გამოხატვას, მოვალეობებს, გავსთავაზობთ საყურადღებო შესაძლოა ხოლმე, რომ უკვე რაღაც პერიოდის გასვლის შემდეგ ადმინისტრაციის ხელში იქნება გარკვეულია რაღაც იგივე სტუდენტებთან ურთიერთობაში და манипулировать сашвали. Амиси винитнеба, ану, хелдзванელი ამ სამსახურის იქნება სტუდენტი თუ არასტუდენტი. სამსახურის ხელმძღვანელი კანონის მიხედვით სტუდენტი ვერ იქნება, რადგანაც მას უნდა კონდეს უმაღლესი განათლება მიღებული, დასრულებული უნდა კონდეს. შესაძლებელია მაგისტრანტი, თქვა დოქტორატი იყოს, კი ბატონო, მაგრამ სტუდენტი თვითონ ვერ იქნება. ერთ მაგისტრანტ. კანონში როგორი იქნება იმის მიხედვით. თუმცა სასურველია ის უფრო ახლოს იყოს ასაკობრივადაც და მეტალურადაც სტუდენტების ფენასთან და არ იყოს ძალიან განსხვავება. იმის შემაკავებელი ფაქტორიც თქვენ თქვით არის დეცენტრალიზაცია. აუცილებელია სტუდენტობა მონაწილეობდეს დაწყებული რექტორის არჩევნებიდან დამთავრებული დეკანის არჩევნებით და თუნდაც კლასების გამგის არჩევით. სენატში კანონის მიხედვით იქნება სტუდენტების წარმომადგენლები, რამდენიმე სტუდენტი, რომელიც მონაწილეობს უშუალოდ მომავალში ახალგაზრდა მეტრიტურის არჩევნებში. ასევე ყველა მიმართულები სტუდენტებს უნდა ქონდეს ძალიან აქტიური მონაწილეობა რამდენიმე მომენტი აქვს მეჩადებულ ჩვენს კონცეფციაში, მაგალითად ერთ-ერთი ის არის რომ სტუდენტებს უნდა შეეძლოთ შეაფასონ ლექტორების სალექციო ხარისხი. შეიძლება ესეთი წესით შემოვიღოთ რომ წლის ბოლოს სოციალური კვლევების ჯგუფი ატარებს სპეციალურ შედგენილ კითხვარით გამოკითხვას ყველა პროფესორთან დაკავშირებით. ეს იქნება აბსოლუტურად ანონიმური გამოკითხვა სტუდენტების მხრიდან და ისინი ასახელებენ ამა თუ იმ პროფესორის წლების განმავლობაში ჩატარებული ლექციების ხარისხს. იქნება ზუსტად დადგენილი პარამეტრები, რომლის მიხედვითაც ჩვენ შეგვიძლია შევაფასოთ როგორც სტუდენტების მხრიდან ამა თუ იმ ლექტორის სალექციო ხარისხი. გასაგებია. ძალიან მადლობა. დიდი მადლობა თქვენ.